დახლობით რომელ საათზე მოხდა თუ გაქვთ ინფორმაცია სასწრაფო რომელზე მოვიდა მე რომ გავიგე ხალხი გამოდიოდა 6-ისკენ ჩვენ არ ვიცით საერთოდ რა იყო. არა, ჩვენ არ ვიცით. მაგრამ ამიტომ გამიძახეთ, რომ თანაც როგორ ძანდებით, შემოვედით. არა, არა, მინდა გიძახეთ, არ შეგეძლოთ. კადრი არ მქონდეს. არა, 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 ჩვენ არ ვიცით. მადლობა, კარგი გადავა. იმოდი. ომოი.